სახელით მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაით. თუ ჩვენ ქრისტიანები კარგად ჩაუკვირდებით იმას, თუ რა გვწამს, რასაც ბაგებით ვაღიარებთ, რასაც ჩვენ დღესასწაულობთ, რასაც აღვნიშნავთ, რასაც ერთმანეთს ულოცავთ და შევადარებთ ჩვენ ცხოვრებას, რომლითაც ჩვენ ყოფით ცხოვრებაში, როგორ ჩვენ ყოფით ცხოვრებაში ვიმყოფებით, ჩვენ აღმოვაჩენთ ძალიან სერიოზულ განსხვავებას ამ ყოველივეში და ერთგვარ შეუსაბამობასაც. თუნდაც დღევანდელი დღე ჩვენ საერთოდ ხშირად დღესასწაულობთ ხოლმე და აღვნიშნავთ რომელიმე წმინდანის სიკვდილს და დღესასწაულად ვაქცევთ. ხანდახან ეს სიკვდილი არის ძალიან ძალიან მძიმე, ძალიან სასტიკი და მას მოწამეობას უწოდებთ. ტანჯვას კი არ უწოდებთ, თუმცა რა თქმა უნდა მოწამე ტანჯულია. არამედ მოწამეობას. თითქოს ტანჯვა მეორე ხარისხოვანია. იტანჯა საშნელი სისასტიკით მოიკლა რომელიმე წმინდანი და ჩვენ მას უწოდებთ მოწამეს. ანუ იმას, რომ მან დაამოწმა. ანუ ტანჯვა კიდევ ვიმეორებ, მეორე ხარისხოვანია თითქოს, თუმცა როგორ შეიძლება ადამიანის ტკივილი მეორე ხარისხოვანი იყოს, მაგრამ ჩვენ მეორე ხარისხოვანად ვხვდით ტანჯვას და პირველ ადგილას მოწამეობას, იმ მოწამეობას პირველ ადგილას იმიტომ წარმოვაჩენთ, რომ ეს მოწამეობა არის ჭეშმარიტების დამოწმება და ჭეშმარიტების დამოწმება იმდენად ძლიერი რამ არის თვით ამ ტანჯულისათვის, რომ მისთვის ხდება უპირველეს ყოვლისა ის მეორე ხარისხოვანი. იგივე წმინდა გიორგისთვის, რომელსაც ჩვენ ყოველთვის ვახსენებთ ჩამოლოცვაში, იგივე წმინდა დიმიტრისთვის, წმინდა ბარბარესათვის, რომელიც საკუთარმა მამამ მოკლა. იმდენად კიდევ ვიმეორებ, მნიშვნელოვანია მათთვის დაამოწმო, რომ არის ღმერთი, რომელიც ჩვენთან ადამიანად მოვიდა, რომ მათთვისვე თითოეული მოწამისათვისაც კი არის მეორე ხარისხოვანი ტანჯვა. და ეს ფიზიკურადაც კი შეიძლება, ესე შეიძლება განვიხილოთ, იმდენად დიდია მათი ბედნიერება, რომ ქრისტესათვის აი ამ ყველაზე მაქსიმალურ ერთგულებას ავლენენ, შეიძლება ასე ითქვას, რომ ტკივილიც კი აღარ ტკივათ, რა თქმა უნდა ღვთის მადლიც აქ ეხმარება. დღევანდელ დღეს კიდე საერთოდ ღვთისმშობლის გარდაცვალებას მიძინებას უწოდებთ. მიძინება იცით რა არის? ადამიანი ტკბილად მიძინებს და მერე ტკბილადვე გაიღვიძებს. აქ არაფერი ცუდი არ არის, პირიქით ძალებს აღიდგენს და ეს აბსოლუტურად ნორმალური და ამავე დროს ძალიან საღი და სასიამოვნო მოვლენაც არის. და ჩვენ სწორედ მიძინებას, აი ბუნებრივ სიტყვას, რომელიც ყველა ადამიანს და ყველა სოციალურ არსებას ახასიათებს, აი მას უწოდოთ დღევანდელ დღეს და ამით ეკლესია ხას უსვავს, რომ ადამიანის ამ შემთხვევაში ღვთისმშობლის გარდაცვალ თან დღესასწაულობთ. და ამით რაღაცნაირად ჩვენ თითქოს მიგვანიშნებს ეკლესია, რომ გარდაცვალება აბსოლუტურად არაფერი არ არის. არაფერი არ არის. და თუ ის არაფერი არ არის ღვთისმშობლისათვის, რატომ უნდა იყოს ის ჩვენთვის ძალიან მძიმე და საშინელი? მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ესე არ არის სინამდვილეში. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორ გვეშინია სიკვდილის და როგორ მძიმედ აღვიქვამთ ყოველთვის გარდაცვალებას, როგორ მძიმდებით და როგორი ტრაგიზმით ივსება ჩვენი ცხოვრება, როდესაც ჩვენგან ახლობელი მიდის. ანუ ეს კიდევ ერთხელ იმას მეანიშნებს, რომ ერთია ჩვენ რასაც ვაღიარებთ ბაგეებით, რასაც დღესასწაულობთ, გამოხატავთ სიტყვერად, რომ ქრისტიანები ვართ და მეორეა თუ როგორ ცხოვრობთ. დღევანდელ დღეს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს ბევრი რამ საინტერესო ითქმება იგივე საგალობლებში და თვითონ ეკლესია ძალიან საინტერესოდ გვასწავლის. არა დოგმატის რანგში, თქვათ, როგორც თქვათ, დასავლეთის ეკლესიაში დასავლელ ლათინებმა, კათოლიკებმა აიყვანეს, არამედ დოგმატის რანგში არ არის აყვანილი, იმიტომ რომ პრინციპში თითქოს და შეიძლება ეთქვა სული ცხონებას ნაკლებად ეხება ჩვენ ადამიანურ გადარჩენას, თუმცაღა მართლმადებელი ეკლესია ამას აღიარებს. ანუ იმას, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ისე როგორც თავისი ძე და ღმერთი აღდგა მკვდრეთით, ასევე აღდგა ქრისტე აღდგა მკვდრეთით და ღვთისმშობელი არ აღდგა, არამედ აღადგინა ღმერთმა მკვდრეთით და სხეულებრივად ამაღლდა იგი ზეცად. სხეულებრივად ამაღლდა ზეცად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ღვთისმშობელი იწოდება მერვე დღის მოქალაქედ. ანუ იგი საშნელი სამჯაროს მიღმა. ანუ ის არის იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც არცეთი ადამიანი ჯერ არ არის.
ის არის მდგომარეობაში, რა მდგომარეობაც არის ჩვენი მომავალი, ხო თუ ჩვენ მსხონდებით. და ყველა იმ წმინდანისა, რომლებიც მსხონდნენ, მაგრამ ჯერ არ აღდგარ ამ კვლეთით, იმიტომ რომ ადამიანი სულ ბედნიერებას და ღმერთთან ყოფობის სიდიადეს მხოლოდ მაშინ განიცდის, როცა იგი ღმერთთან სრული ადამიანია. ანუ მარტო სულით არა, მარტო სული ხორცის გარეშე ადამიანი არ არის. მარტო სული ხორცის გარეშე არის სრულ ადამიანობის ადამიანად ყოფნით მომლოდინე, აი რომ ელოდება ამ ყოველივეს, იმიტომ რომ სანამ იგი არ გამთლიანდება, სანამ არ მოხდება აღდგომა კონკრეტი, სანამ არ მოხდება ახალი ცისა და ქვეყნის შექმნა, და როგორც პეტრე მოციქული თავის მეორე ეპისტოლეში თვარცხლების მესამე თავში ამბობს, რომ ის ახალი ცისა და ქვეყანა რო შეიქმნება, იმითაც იქნება იგი განსხვავებული აი იმისა, რასაც ჩვენ ხედავთ, რომ იქ დამკვიდრებული იქნება სიმართლე. არა ის სიმართლე, რომელიც თითოეულ ჩვენთან გასთავისი აქვს, არამედ ნამდვილი სიმართლე, ანუ ღმერთი, ცოცხალი ღმერთი იქნება დამკვიდრებული, რომელიც იქნება სიმართლეც, მზეც, სიკეთეც, სიყვარულიც და ყოველივე ის, რაც ადამიანს ასე ამგვარად ენატრება და არ აქვს. და ღვთისმშობელი არის დამკვიდრებული სწორედ იმ მდგომარეობაში, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ახალიცა და ქვეყანა აღარ შექმნილა, მაგრამ მისთვის ეს უკვე შექმნილია, რადგან იგი აღადგინა ღმერთმოკვდრეთით იმ სხეულში, რა სხეულში თითოეული ჩვენთაგან იმერა უნდა აღდგეს. არა ისე ვთქვათ, როგორც ცოცხლდებოდნენ მიცვალებულები ღვთისძალით, არა ისე როგორც იმყოფებიან ილია თესბიტელი და ენოქი, ანუ წინასწარმეტყველნი, რომელიც ღმერთმა აღიყვანა, არამედ იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში თითოეული ჩვენთაგან უნდა იყოს. ახლა ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ და შეიძლება ითქვას, რომ საინტერესოა, რატომაც არა. ეს ჩვენი ქრისტიანული მოძღვრება ამას გვასწავლის. თითქოს ჩვენთვის მისაღებიც არის, იმიტომ რომ რადგან არის ღმერთი, მე უკვე აღარაფერი გასაკვირი აღარ არის, მით უმეტეს თავარი საკვირველობა უკვე მომხდარია, ღმერთი შემოდის სამყაროში ადამიანად. დანარჩენი ყველაფერი როგორ წმინდა იონე ქროპირი ამბობს, ამასთან შედარებით არაფერი არ არის და მათ შორის რა თქმა უნდა ყველა წმინდა ღვთისმშობლის ხორცელი ამაღლება. და ამიტომ ჩვენ მიძინებას უწოდებთ მის გარდაცვალებას. მაგრამ ერთია ის, რასაც ჩვენ ვამბობთ და ვფიქრობთ და ჩვენთვის მისაღებია, იმიტომ რომ მსოფლმხედველობრივად ჩვენ მართლმადიდებლები ვართ, მაგრამ რომელი ჩვენთაგანი ცხოვრობს, აი ეს, აი ამ მსოფლმხედველობით, აი ამ შინაგანი რწმენით, რომელი ჩვენთაგანი ცხოვრობს? სამწუხაროდ ვერცეთი ვერ ცხოვრობთ ეს. და მთელი ჩვენი მეცადინეობა სულიერ ცხოვრებაში იქეთკენ უნდა იყოს მიმართული, რომ ყოველი სიტყვა, რომელსაც ჩვენ ვაღიარებთ ბაგეები, ყოველი სიტყვა, რომელსაც ჩვენ ლოცვაში ვამბობთ, თუ ვთქვათ, როცა ღვთისმეტყველებთ, ან როცა ჩვენ საღმრთო ჭეშმარიტებაზე ვსაუბრობთ, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი შინაგანი სამყარო და ჩვენს მიერ ნათქვამი სიტყვა და რომ არ ვთქვათ, არ შეგვიძლია, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ უარი უნდა ვთქვათ ჩვენს წმენაზე და ეს ჩვენთვის კატასტროფაა. ჩვენ ამას ხვდებით, ეს ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ რომ არ ვთქვათ, ანუ ჩვენ რომ უარყოთ ის, რასაც ჩვენ ქრისტიანობა გვასწავლის, რაც ჩვენმა რწმენა მიიღო და ეს რწმენა საოცრად მოცემული, საოცარი მექანიზმია ღვთის მიერ მოცემული, ჩვენ რომ ეს არ ვაღიაროთ ბაგეებით, ჩვენ ვდგებით ჯოჯოხეთის პირისპირ. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ამიტომ ჩვენ არ შეგვიძლია რომ არ ვაღიაროთ, მაგრამ მეორეს ხო ვაღიარებთ, რა ჩვენი სიტყვა და ჩვენი შინაგანი მდგომარეობა განსხვავდება. და ამიტომ ძალიან ხშირად ჩვენ სიყალბის მდგომარეობაში ვიმყოფებით, სიცრუეში, ხიბლში და ასე შემდეგ. ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ყოველ ჩვენი სიტყვა და ჩვენი შინაგანი მდგომარეობა ერთმანეთს შეესაბამებოდეს. ამისათვის ყველა საშუალება არსებობს, რა თქმა უნდა, ეკლესიაში. ეკლესიაში არის მადლი. მადლი გვეძლევა საიდუმლოებით, მადლი გვეძლევა სწორი ლოცვით, მადლი გვეძლევა წმინდა წერილთან ცოცხალი და ხშირი ურთიერთობით. და ღმერთი ხო ზრუნავს კიდე თითოეულ ჩვენთანგანზე, ჩვენს მოყვასზე, მთელ ერზე. აი ღვთისმშობლის დაკავშირებით რა საინტერესოა, წარმოიდგინეთ, მთელი ებრაელი ერის ისტორია. მეცაც ვიტყვი, უფრო იქით, დაწყებული ადამიდან. უფრო სწორედ დაწყებული კაენიდან, იმიტომ რომ ადამი შექმნა განღვთობისათვის, ადამა ვერ მიიღო და პირველი შვილი უკვე კაენია. და კაენზე ღმერთი ზრუნავს, მას არ კლავს და მის მოკვდინებას კრძალავს. სასჯელის მუქარით, ესე იგი დაწყებული კაენიდან ღმერთი ზრუნავს კაცობრიობაზე
და შემდეგ ამ კაცობრიობიდან ამოირჩევს კიდევ ერთს, აბრაამს. ღმერთი ზრუნავს ხანდახან, ეს ზრუნვა გარეგნულად სისასტიკეში ვლინდება, მაგალითად წარღვნანო ეს დროს. ეს დიახაც იქნებოდა სისასტიკე და ბოროტებაც კი ჩადენილი ღმერთის მიერ, რომ არა ის, რომ ამის ჩამდენი ღმერთია და ღმერთს ხელეწიფება თითოეული დამხმარე ადამიანის წყალში, რომელიც თითოეული ადამიანზე ზრუნვა ხელეწიფება, რომელიც წყალში დაიხშო, რომელსაც პეტრე მოციქული ამბობს. ქრისტეს ჩადის და სულთა საპყრობილეში ქადაგებს და მათ შორის უქადაგებს იმად, ვინც ნოეს დროს წყალში დაიხშო. ანუ ღმერთის ქმედების გარეგნული სისტასტიკე სინამდვილეში ქირურგული ოპერაცია, რომელიც ჭირდება კაცობრიობას ზოგადად და თითოეულ ადამიანს. იმიტომ რომ ეგების აი ამ ოპერაციის მერე ადამიანი სინანულით წავიდეს ამ ქვეყნიდან, რომ შემდგომში მარადიული სიცოცხლისათვის გაიღვიძოს. და აი მერე გამოირჩევს აბრაამს და ჩვენ ხედავთ ისრაელის ერის ისტორიაში, რომ ისრაელის ერის ისტორია დიდად არ გამოირჩევა განსაკუთრებული კეთილშობილების ცხვებისაგან. და ჩვენ ხედავთ როგორ მოქმედებს ღმერთი ისრაელში. როგორ მოქმედებს? ხან სასტიკათაც გარეგნულად კიდევ ვიმეორებთ, რომ სინამდვილეში ეს არ არის სისტიკე, იმიტომ რომ ეს სისტიკე არის ქირურგის მიერ ჩატარებული ოპერაცია, რომელიც რა თქმა უნდა არ არის სისტიკე, არის სიყვარულის გამოვლენა, ოღონდ ესეთი სხვანაირი ფორმის, ცოტა მტკივნეული, მაგრამ სხვა გზა რა არის. როგორ ზრუნავს უფალი, აი თავს არანებებს, როგორ სურს ისრაელს გაექცეს, როგორ სურს ისრაელს თავის ჭკუაზე, თავის ნებაზე იცხოვროს, ფათაშორის როგორც ჩვენ დღეს ვსურს ქართველებს, ჩვენს ჭკუაზე, ჩვენს ნებაზე და ეს გაცოცხლებული ფრაზები ღვთისმშობლის წილხვედრობისა და ჩვენი წინაპრების მემკვიდრეობისა უკვე დამღლელიც კი, ამიტომ რეალურად ჩვენ მას არაფერში არ ვავლენთ და არ ვაჩვენებთ. პოტენციაში თუ არის დამარხული კიდე მადლობა ღმერთს, რომელსაც ალბათ თვითონ ჩვენ დაგასწავლს, მაგრამ რეალურად ჩვენ ხედავთ რა ხდება. აი მაშინაც, როგორც ეხლა ჩვენ ხედავთ ქართველებში, მაშინაც ესეა, ესე იყო. ისრაელიერი გაურბის და გაურბის, ღმერთი თავს არანებს. ღმერთს როგორ გაიქცევი? აბა როგორ გაიქცევი? თუ მან თავი არ დაგანება, ვერ გაიქცევი, არანებს. და რისთვის ეს ყველაფერი? ერთი მიზნისთვის, რომ აი ამ ერმა თავის წიაღში შვას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იშვა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიერ და მისივე თანამონაწილეობით იშვება ძეღმერთი. ძეღმერთის ღმერთთან თანაზიარობით ყველანი ხვდებით ყოველა მთელი სამყაროს პოტენციაში და თითოეული ვინც მას ეზიარება ხდება ისრაელი. და ამავე დროს ყოველი ადამიანი თავის თავში ატარებს იმ საიდუმლობას, რასაც ღვთისმშობლობა ქვია, იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგანის არშიც უნდა იშვას ყმამაცხოვარი. ნათლობისას, მირონცხებისას და შემდგომში ის უნდა აღიზარდოს. და აქედან გამომდინარე, ღმერთი არ დატოვებს, ის როგორც ისრაელი არ დატოვა, სანამ იქ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არ იშვა. მე მგონია, რომ თითოეული ჩვენთაგანს არ მიგვატოვებს, არ დატოვებს და საიდუმლო ლოცვებში მე ხმამაღლა რო ვკითხულობ გესმით და ერთხელ მე განგიმარტეთ კიდევაც, არ დაგვტოვებს ღმერთი, არ დაგვანებებს სანამ არ აგვიყვანს ეცაში. ამიტომ ჩვენი წინააღმდეგობა, უსუსური წინააღმდეგობა უნდა დავტოვოთ. უნდა თავი მოვიდრიკოთ. და ვისწავლოთ ყველაზე მთავარი, რაც დღეს ამოციქულში აღმოვიკითხებ. რაც გააკეთა ღმერთმა, დაიმდაბლა თავი ვიდრე სიკვდილამდე. და ამიტომ მისი ადამიანური ბუნება ამაღლდა ისე, რომ მის წინაშე მოდრკების ყოველი მუხლი ზეცაში, ქვეყანაზე თუ ქვესკნელში. ანუ ადამიანის წინაშე, ადამიანის, რომელიც არის ქრისტეს ბუნებაც ამავე დროს, ხო? ძეღმერთის მეორე ბუნება. აი ამ ადამიანის, იესო კაცის წინაშე, მოდრკების ყოველი მუხლი სამყაროში. ანუ უკიდურესი სიმდაბლე გახდა მიზეზი იმ საოცარი აღმატებულობისა და სიმაღლისა, რომელსაც ანგელოზებიც ვერ მიწვდებიან. ეს არის ჩვენთვის სამაგალითო. და ეს არის დღევანდელი დღის მიერ კიდევ ერთხელ გვახსენებს უფალი წმინდა ეკლესია, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ. სიმდაბლით, ღვთისადმი მორჩილებით. თავისთავად ქრისტიანობა არ გვაცხონებს. აი დღეს როგორ არის, ხო ნეტარ არის, რომელმაც შობა შენ და რომელმაც ძუძუ გაწოვა, ხო? ეუნებიან მაცხოვარს. მაგრამ არა, უფალი რას ამბობს? უფალი ამბობს, ხას უსვავს, რომ სტატუსი რაიმე თუნდაც ჩემი დედობის არაფერს ნიშნავს, არამედ ნეტარია ის, ვინც ღვთის სიტყვას ისმენს და დაიმარხავს. რა თქმა უნდა, აღასრულებს. ამიტომ ჩვენი ქრისტიანობა არაფერი იქნება, თუ ჩვენ არ დავიმარხავთ ამ სიტყვას. ჩვენად გავხდით.
აღვასრულებთ და ეს აღსრულებაში უპირველეს ყოვლისა აღსრულებაში გულისხმობა ის რომ ჩვენი სიტყვა რასაც ვამბობთ და ჩვენი შინაგანი მდგომარეობა იყოს უნისონში იყოს თანხმედრივ მე დარწმუნებული ვარ რომ ბრავალი თქვენთაგანი რომელიც სულიერ ცხოვრებას სიღრმისეულად ცდილობთ იტანჯებით ძალიან ხშირად სწორედ იმის გამო რომ თქვენი სიტყვა და შინაგანი მდგომარეობა ერთმანეთს არ შეესაბამება. შეიძლება სიტყვა და საქმე შეესაბამებოდეს, აი მე ვთქვი რომ ესე უნდა გავაკეთოთ და მართლაც გავაკეთოთ, ეს იოლია. აი სიტყვა და შინაგანი მდგომარეობა რომ შეესაბამებოდეს, ეს ძალიან ხშირად ჩვენთვის შეუძლებელიც კია და ჩვენ ეს გვტანჯავს. ამიტომ შევთხოვოთ ყველა წმინდა ღვთისმშობელს, რომელიც იყო ალბათ, მოდი ესე ვთქვა. დავტოვოთ შესაძლებლობა ადამიანებს ერთადერთი ადამიანი დედამიწაზე დედათაგან შობილთა შორის რომლის სიტყვა და შინაგანი მდგომარეობა აბსოლუტურად ერთდაიგივე იყო აბსოლუტურად ერთდაიგივე განსხვავება რო არ იყო თორე ესე დიდი წმინდანები როგორიც აブラამი იყო მე ადრესშირად მithkავს ხო ერთ-ერთი ქრისტიანის წმინდანის სიტყვები აブラამი რო ღვთის წინაშე წარსდგება ისიც კი შეინანებს რომ უფრო მეტი არ გააკეთა. ანუ აブラამსაც აქვს დანაკლისი, როგორც ეს წმინდანი ამბობს, რომ აი მეტი შეელო და ვერ გააკეთა. ანუ სადღაც იყო განსხვავება სიტყვასა და შინაგან მდგომარეობას შორის. აი ღვთისმშობელია ერთადერთი. სადაც ეს განსხვავება არ არის და საოცრება, ნახეთ რას ამბობს. ე ხამ ხევალი ღვთისა. და ეს სიტყვა და შინაგან მდგომარეობა იმდენად თახვედრაშია, რომ ხდება საოცრება, ზეღმერთი როგორც ზეღმერთის პიროვნება მისგან იღებს ადამიანურ ბუნებას და მის წიაღში ვინც ისახება პიროვნულად არის ღმერთი. წარმოგიდგენიათ რა გონება მიუწვდომელი, საზარელი და დიადი და თბილი და ტკბილი და ბედნიერების მომცემი რეალობა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შეგვეწიოს. ამინ.